დათქო არა უკვე მომზადებულია ეხლა ის გადაგვრჩენია ის წყალში გადავაგდოთ და დაველოდოთ. Ასე ხდება მაშინაც როცა საქმე ფიშინგთან ანუ თევზაობასთან გვაქვს. Განსხვავება ისაა რომ წყლის ნაცვლად სატყუარას თაღლითები ისეთ ადგილას ტოვებენ სადაც მეტად შესამჩნევი იქნება. Bunebrivia aram kholod dasana khadioli aramed mimzidvelits da titkos advilad khelmisatsdomits. Khshir shemtkhovashi satquara sheniqbuliam svili finansuri institutis an kompaniis vizualit da sakhelit rats chventvis imdenad natsnobi da sandua rom kitkhis nishnebi archendeba. Midgomebi svadasva, tumca qvela shemtkhovashi kibertaglitebi iset monatsemebze nadiroben, romlitats tkvens finansur resursebze gaexsnebat tsdoma. Ასე მოხდა ჩვენი რესპონდენტის შემთხვევაშიც. Ყველაფერი ერთი უწყინარი მოკლე ტექსტური შეტყობინებით დაიწყო, რომელიც მისთვის საკმაოდ მიმზიდველად გამოიყურებოდა. Ძალიან მეჩქარებოდა ავეჯის გაყიდვა და ჩვეულებრივად განვათავსე განცხადება. Მე მომივიდა SMS-ი რუსულ ენაზე ბელგიური ნომრით. Თუ შეიძლება ფოტოები ჩამიყარეთო. Ну ჩაუყარე ფოტოები, ვუთხარი რომ რაღაცა ცოტა დაზიანებაც ჰქონდა. Აბა ერთი კარგად გადამიიღეთ იმ დაზიანებული ადგილის ფოტო. მეც გადავუღე. Ну რაქო რაღაცნაირი კუთხე მაქვს და თუ შეიძლებაო ეს მარცხენა მხარე გამიზომეთო, მარჯვენა მხარე გამიზომეთო. Და ეს მიმოწერა ჩვენი ნუ მთელი ნახევარი დღის განმავლობაში თითქმის გრძელდებოდა რომ უნდა ამ კაცს იყიდოს არ მეკითხება არაფერს ფასზე მოწონს ეს ფასი მე მომწონს რომ მას ფასი მოწონს და ფასზე არ მეკითხება და მეც ვუღებ ამ დივანს ფოტოებს გადამზიდავს გამოვაგზავნიო და ფულს გამოვატანო. Машин როდესაც დაზარალებულმა ჩათვალა რომ კუთვნილი ავეჯის გაყიდვისთვის საუკეთესო ვარიანტი იპოვა. Სატყუარად სწორედ მაშინ ჩაყლაპა. თაღლითმა მას გამოუგზავნა საქართველოს ფოსტის ოფიციალური ვებგვერდის მსგავსი. Თითქმის ანალოგიური ლინკი, რომლის შევსების შემდეგაც დაზარალებულს თანხის ჩარიცხვას ჰპირდებოდა და არწმუნებდა, რომ ამავე საქართველოს ფოსტის მეშვეობით მოახდენდა გარიგების დასრულებას და ავეჯის მყიდველთან გაგზავნას. საქართველოს ფოსტას აქვს G პოსტ და ის იყო G პოსტ. Ერთ ასოში იყო სხვა ბოლოს და ბოლოს შევიყვანე და წარმატებით შევიყვანე. ჩემი მონაცემები, მე რა თათბირი დაგვეწყო იქ შევედი და აღარ მქონდა მიდევნების საშუალება რა ხდებოდა კომპიუტერთან უბრალოდ მომდიოდა SMS-ები რომ თქვენ ჩამოგეჭრათ $300, ჩამოგეჭრათ $350, ჩამოგეჭრათ $500 და რაღაცა ერთი დღის ჩარიცხული ხელფასი რომ გაფრინდა სადღაც ეს ყველაფერი მოხდა მაქსიმუმ 10 წუთის შუალედში სანამ თათბირიც დამთავრდა. Იმ დროს როცა უკვე იაზრებთ რომ მოგატყუეს, იმის შანსი პროცესში შეაჩეროთ ან უკან დააბრუნოთ მოპარული თანხა თითქმის აღარ არსებობს. პირველი რაც ამ დროს უნდა გააკეთოთ, დარეკოთ ბანკში და საკუთარი ბარათები დააბლოკინოთ. შემდეგ შეატყობინოთ საგამოძიებო უწყებას, რომელიც ეცდება დამნაშავის პოვნას, თუმცა დამაიმედებელი პროგნოზების გაკეთება ამ შემთხვევაშიც ნაკლებ სავარაუდოა. ვინაიდან კიბერთაღლითობა მთელი მსოფლიოსთვის ჯერ კიდევ გადაუჭრელი პრობლემაა. შესაძლოა თქვენთვის სასურველი გამოსავალი მოძებნოს ეროვნულმა ბანკმაც, რომელიც ყველა მსგავს მიმართვას განიხილავს. მოგესალმებით. თქვენ დაუკავშირდით საქართველოს ეროვნული ბანკის ხელხარს. საგადახდო მომსახურების მიმართულებით არსებობს შესაბამისი მარეგულირებელი აქტები და კანონმდებლობა, რომლის მიხედვითაც კომერციული ბანკები თუ პროვაიდერები ვალდებულნი არიან, რომ მომხმარებლისთვის დაცული გარემო ქონდათ შექმნილი, ასე ვთქვა, და მათ შორის ფროდის მონიტორინგის სისტემა ქონდათ ჩამუშავებული, რომელიც გარკვეული ლოგიკით დაიდენტიფიცირებს საეჭვო ტიპის ტრანზაქციებს და მომხმარებელი უფრო მეტად დაცული იქნება, ასე ვთქვა, ამ ნაწილში. ეს არის ერთი ნაწილი, მეორე ნაწილი არის უკვე მომხმარებლების მომართვიანობის მართვა, ასე ვთქვა. Unda guaxsodes, rom kibertaglitobis gavrtselebuli formebi qovel saatobrivad gadis modernizebas da imushualo realobaze adaptirebas, rats momkhmarebel skemis mimart upro moqvlats gaxtis. Bolodros damnashaveebi khshirad iqeneben ara ofitsialur mailebs an satelefono nomrebs, aramed sotsialur kselebsats ki. Samizneebi iseti gverdebi arian, romlebits mokhalakheebis gansakutrebuli ndobits sargebloben.
TikTok-ze biletebs vaçukevdit chveni memkhvanebelobistvis da rodesats es video daudet ro gamarjobuluna gamogulinas kebere magaketes accounti sadats ubralot selus logo dades da aseve selus logos tanta daazes ro gilotsa shekha gamarjobuli da ulaikebden khals komentarebs nu selugi ari ekha chveni saiti da qola segona ro radgas selu da inakhes ragatsa moiges da gadaqaldat ragatsa gwerdze sadats tkhovden uke baratis informatsias nu ekha chven arasodes მოხარებლისთვის ესე გათამაშებაში და საჩუქარში ბარათ ინფორმაცია არ მოგვითხოვიან, აიფრე შევჭდებო ჩუკნით ხო? და როგორც ვიცი რომ ფულს მე არ თმოდე. თუ კი საფრთხე ყველგანაა, ჩნდება ლოგიკური კითხვა. როგორ ამოვიცნოთ შესაძლო რისკი და დავიცვათ თავი გაქურდვისგან? არის თუ არა გამოსავალი უარი ელექტრონულ საფულეზე ან საბანკო ბარათზე? Რა თქმა უნდა არა. Ეს სწორი და ეფექტური მიდგომა არ არის. Პირველ რიგში უნდა გავაცნობიეროთ, რომ ნებისმიერ მომენტში შეიძლება ჩვენს აღმოჩნდეთ შეტევის მსხვერპლი. შესაბამისად აუცილებელია ყველა ჯერზე განხორციელებულ გადახდას კრიტიკულად მიუდგეთ და დავფიქრდეთ, რომ სწორედ იქ შეგყვავს პირადი მონაცემები, სადაც ის დაცულია. Თუ მიიღებთ მეილს, რომელიც გთხოვთ, რომ გადახვიდეთ ვებ-მულზე, ან გახსნათ მიმაგრებული დოკუმენტი, გადაამოწმეთ შეტყობინება. Არ დააკლიკოთ ბმულს, დააკოპირეთ ის და ისე გადაიტანეთ მეილიდან ვებ ბრაუზერში. მიიტანეთ მაუსი ბმულთან, სადაც გამოჩნდება ბმულის რეალური მისამართი. Თუ წერილი გამოგზავნილია ნაცნობი ადამიანისგან, ეს იმას არ ნიშნავს, რომ ის არ იქნება საფრთხის შემცველი. შესაძლებელია თქვენი ნაცნობის კომპიუტერი ვირუსულად აგზავნიდეს საფრთხის შემცველ წერილებს. დაეჭვდი. Როდესაც შეტყობინებაში გთხოვენ სასწრაფო გადაუდებელ ქმედებებს. დაეჭვდი, თუ შემოთავაზების შინაარსი დაუჯერებლად საინტერესოა. დაიცავი პრინციპი. შევჩერდი, დავფიქრდი, ვიმოქმედე. Არ უნდა მიუყვეთ მესამე მხარეს მოწოდებას გარკვეული ქმედებები განახორციელოთ, განსაკუთრებით როდესაც ეს ეხება ინტერნეტ ბანკის მონაცემების შეყვანას ან საბარათე მონაცემების შეყვანას. Აი ეს არის მარტივი რჩევა, რომელსაც არ ჭირდება დიდი ტექნიკური ცოდნა, ან თქვათ განსაკუთრებული განათლების ქონა. Ამ შემთხვევაში უბრალოდ უნდა დავფიქრდეთ და რამდენიმე წუთი დავყოთ იმისთვის, რომ გავარკვიოთ რამდენად ლეგიტიმური არის მოთხოვნა. Ასევე მარტივი ვირჩევა არის, თუ ეჭვი გვეპარება იმაში, რომ ეს ნამდვილად ის კომპანია მიკავშირდება, ფინანსური დაწესებულება თუ რომელიღაცა მაღაზიათა ქსელი, რა უნდა გავაკეთოთ? ნებისმიერ საძიებო სისტემა გავხსნათ, ჩვენ თვითონ ავკრიფოთ დასახელება და იმ დაწესებულების ოფიციალური ვებ-გვერდზე გადავით და იქ განმახორციელოთ ტრანზაქცია. თუმცა ხანდახან მხოლოდ დაკვირვებაც არ არის საკმარისი. Კიდევ ერთი თაღლითური სქემა, რომელიც ბოლო პერიოდში გაიშიფრა, თქვენგან დამოუკიდებლად მოქმედებს და არც ბარათის მონაცემების შეყვანას და არც პირადი ინფორმაციის გამოძალვას ტრადიციული გზით არ ცდილობს. არსებობს აპლიკაციები, რომლის მობილურ ტელეფონში გადმოწერაც კი საკმარისია იმისთვის, რომ თაღლითს დაშვება მისცეთ თქვენ სმარტფონში არსებულ ყველა მონაცემზე. დანარჩენი კი თქვენგან დამოუკიდებლად მოხდება. Socialuri ინჟინერიის მაღალი უგების დაპირებით მოხმარებლები შეყავთ შეცდომაში და აწერნებენ სპეციალურ აპლიკაციას, რომელიც მათ წვდომას აძლევს მთლიანად ტელეფონზე, ანუ მათ შეუძლიათ ტელეფონის ეკრანზე წაკითხვა ყველა მესიჯის, რაც მოუვათ და შესაბამისად mobile banking-ის გამოყენებაც. Ანუ შეუძლიათ თანხის გადარიცხვა მათ ანგარიშზე, შეუძლიათ დეპოზიტის დარღვევა ან სესხის აღება. Შესაბამისად შეიძლება ფინანსური დანაკარგი იმაზე მეტი აღმოჩნდეს, ვიდრე ადამიანს თანხა აქვს ანგარიშზე იმწამს. ტექნოლოგიების ეპოქაში ხშირად ხდება კიბერთავდასხმები, როდესაც ჰაკერები მონაცემებს დიდი ხნის მუშაობის შედეგად ცოდნის გამოყენებით ტეხავენ და ეუფლებიან სხვადასხვა სახის ინფორმაციას ან ფინანსებს. თუმცა მათი სამიზნე, როგორც წესი, რიგითი მოქალაქეები არ არიან. საფრთხე მოდის მათგან, ვინც მარტივი გზით ცდილობს ჩვენი დაუკვირვებლობით ისარგებლოს და გაგუქურდოს. Თუმცა უნდა გვახსოვდეს, რომ თუ სახლის კარს ჩავკეტავთ, მაგრამ გასაღებს მექანიზმში დავტოვებთ, მისი გახსნა ყოველას შეიძლება და ეს საკეტის ბრალი ნამდვილად არ იქნება.